დილა მშვიდობის ჩემო მეგობრებო, გათენდა მეორე დღე. გათიშულს მეძინა, ისე დაღლილი ვიყავი ემოციებისგან. ხო და ეხლა მეორე დღეს შევუდგებით კიდე. ნახოთ აბა მეორე დღეს რა გამოვიდა. ცოტა დამაგვიანდა, დამეძინა, იმიტომ რომ დილით ადრე ვერ ავდექი, გამთენიას, ბიჭები კი წავიდნენ. ნიკა და ჯუნიორი წავიდნენ დილით, უკვე იქითა ნაპირზე ვთევზაობთ უკვე, აქითა ნაპირზე ჩვენი კოტეჯების მხარეს არ ვთევზაობთ, უკვე იქითა მხარე მოვსინჯოთ, იქით რა ხდებაო. ხო და ეხლა გავიღვიძე, გიოს კიდე ძინავს. გუშინ ავღნიშნეთ ცოტა, ჩავარტყით რაღაცა და ნუ როგორც ხდება ხოლმე, ხო იცი, მაგრამ ნუ გვიანი არ არის. ეხლა გადავალ და ვნახოთ იქით მხარეს რა ხდება. დანარჩენი რა ვიცი, ძველებურად არის აქაურობა, როგორც დატოვეთ გუშინ. იგივენაირად არის. კაი, გავუყვები ახლა მე და შევუერთები კომანდას. გამოიწერეთ ჩემი არხი და ბევრ ახალ ვიდეოს შემოგთავაზებთ. ხმაც როგორ მაქვს, რა ამბახუსევ მე ეგრე იცით ძმაო, აბა. კარგი თევზის მერე უნდა აღნიშნო აუცილებლად, იმედია დღესაც აღვნიშნავთ. და დავიჭერთ დიდ თევზს. ჯიგრები უკვე ოჯახები უკვე გამოვიდნენ თევზაობენ. აქეთ გაყოლებაზეც სულ ყველა უკვე გუშინ ვინც ვიცხედით ბარში ყველა აქეთ არის. Hi. აბა ეხლა გადავედით იქით ნაპირზე რა ხდება. Hi. სიცხე არის 32 გრადუსი. ტენიანობა მეგობრებო ისეთია რომ რა ვიცი. დადიხარ უკვე სველი ხარ რა. აბა აქედან თუ ჩანან ჩვენი ბიჭები. ულამაზესი ადგილია რა. აი თუ ხარ ნეთებზე და თუ გიყვარს ესეთი დასვენება, აქტიურ დასვენებას ვეძახი მე ხა ამას, იმიტომ რომ პასიური ნაღდად არა, იმიტომ რომ ემოციები იმდენი გაქვს. ესეთი. აი აქ თევზისთვის ჟანგბადის მიწოდება ხდება, აი ესე აწოდებენ ჟანგბადს. აქაც დგას, იქითაც დგას. ყველა ყურეში, ასე ვთქვათ, ესენი დგას, რომ ჟანგბადი მიიღოს თევზმა. ეს ადგილები უკვე იცით თქვენ, მაგრამ მაინც გაგასეირნებთ. მაგარია რა. თან ისეთ მაგარ ადგილზეა, რომ აი ვერ წარმოიდგენთ რა. აი ეს კლდეები, რასაც უყურებთ ხა ეს მთები. ამის იქით უკვე ინდოეთის ოკეანეა, როგორც გითხარით. რაღაც ჩაფლული ვართ რა. გუშინ იყო მაგარი სროლები რა, იქ ტყიდან მოდიოდა სროლები და მეთქი რა ხდება თქო და რა ხდებაო და მაიმუნები ძალიან გვაწუხებენო. ხო და ამოღება ხდება მათიო, მონადირეების მიერო. იმიტომ რომ სულ გაგვინადგურეს მოსავალიო. კი შემეცოდნენ სიმართლე გითხრა. აი. კი შემეცოდნენ სიმართლე გითხრა, მაგრამ ნუ რა ვქნა ეხა. ჩვენთვის მაგალითად სხვა ცხოველი არის საფრთხე მოსავლის. აქ კიდე მაიმუნები. ტარარარა. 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 ეხლა დავაკვირდი, მე მგონი მარტო ჩვენ მხარეს იყო. აი ამ ხეებს ესეთი გამაგრება აქვს, ნახე. გაკეთებული.. მილებისგან ეტყობა რომ არ გადაიხაროს ზედმეტად და არ ჩავარდეს იქით. ჩვენი შერპებიც აქ არიან. ეგა ჯიგარი ბაბუ თევზაობს. ხო, აი ეს რა არის, არ ვიცი. რაღაც ეტყობა. თევზის საჭმელივით არის რამე, არ ვიცი, იმიტომ რომ რაღაც გაშენებულს გავს. რა ლამაზია. აუ, აქ არ არის. იქით როგორ უნდა გადავიდე, ალბათ იქით არ. აქეთ ნამეტანი ყურეში მოვედი. აი, ესე უნდა გამოსულიყო. კი ბატონო. აუ რა მაგარი ტერიტორიაა ღმერთო. აქეთ უფრო დიდი ყოფილა და ლამაზი. ეს რა ხილია? რა არის, არ ვიცი და. მსხალივითა, მაგრამ რა მსხალია ამათი? თუ იცით დაწერეთ კომენტარებში, მე მსხალს გავს, მაგრამ ხელის მოკიდებას ვერ იდები ახლა ასეთ რაღაცაზე არა, უბრალოდ რაღაცა რო შეგხვდება ფერადიო გამაფრთხილე. რა ნუ ჭია იქნება ეს თუ რაც იქნება, ხელი არ მოგიდო, იმიტომ რომ ჭრელი მით უმეტესო რა. იმიტომ რომ აქ არის ეგზოტიკური ტიპები და შეიძლება ზოგი შხამიანი იყოს, ზოგი რაღაც და ამიტომ თავი შეიკავებ. აი ამ მთის ძირში ვართ ახლა. აუ რა მაგარი ადგილია. აქეთ ალბათ მომსახურე პერსონალი ცხოვრობს, არ ვიცი. აა, გამოჩნდნენ ჩვენი ბიჭები. ო, აქეთ კაი ჩრდილი ყოფილა. ვა, აქეთ რა მაგარი ადგილია, და ნახე. აი ჩვენ ვთევზაობდით იქით. ეხლა უნდა ვითევზაოთ აქეთ. ბიჭო, თქვენ ის ქართველები ხართ დიდი თევზი რო დაიჭირეთ, ტო. რა ხარ? კარგად. მე მაპატიეთ დამეძინა. მე კიდე დავიჭირე. კიდე დაიჭირე. დილით დაიჭირე, მართლა? ეხლა გავუგვიზე, მართლა? ხო. აუ, რა გავმაზე. არის, მაგრამ ამაზონურის კაროსი დავიჭირე. მართლა? აუ, რა მაგარია. გაქვს ვიდეო, ხო? ვიდეო, აი, უნდა იყო იქ, ხო. ვერ მოასწრე, სწრაფად ამოვიყვანე. ვიდეო გვაქვს ამოყვანის უკვე ბოლოს. ხო, ოკეი, ოკეი. სურათი მაქვს რა, სურათი მაქვს. კაია. სახლში მოვდე რაღაც უნდა მეღო და დამინე. აი, ზაკონპოდლასი რო არ მართლა ეგრეა. როცა რაღაცა გინდა იმ დროს არა ხარ იქ რა. არა, მე ხო ვიყავი. შენ იქ იყავი, მაგრამ მე არ ვიყავი. ხო, არც მე არ ვიყავ. ბავშვი ძალიან ძალიან მალევე დაარსდა რა. ხო? აი როგორც ჩავაგდეთ ეს მაგარი ტიპი აღმოჩნდა, მე არ მეგონა თუ ესე პატარა, ესე ხო? კი, კაია. იმას და ბოლოს ჩაიტანა ბოლომდე და კაი ხანი ვეკიდავე რა, ორი წუთი. ესენი რა გვაქვს ნიკუშ, იგივე ხო ალბათ, ხო? კი, თვითონ საკვები კი, მაგრამ ბოილები დავუყენეთ. ამაში. და ჩემი საყვარელი საკვები დავაყენეთ ეს. რაღაცა მკვდარი ჭიანჭველა. მკვდარი ჭიანჭველას მეორეს მიყავს. აუ აქ მე ეგზოტიკაა რა. რას ამბობ რა დააყენე? სხვანაირი ბოლები დავაყენეთ ეს სოკოს ვეძახი ხოლმე. ასე მოტრიალდი რომ კონტრაჟურში ხარ და აქედან გადაგიღებო. სახლი კარგად გამოჩნდეს. სოკო ბოლები დავაყენეთ, ანუ ეს ერთი ბოლი მეორეში რო დევს ლამაზად. აა, ოკეი. შევხუთეთ და პრინციპში რა ვიცი, დავკვებეთ საკმაოდ კარგად დავკვებეთ. ანუ ეს ეხლა ამასაც გავხარჯავთ და კიდევ დამატებით, ანუ დღეს იქნება ესეთი კარგად მივაძვით. წესით ყველაზე ბევრი თევზი. წესით, ხო, წესით. მშვენიერი. კი. უკვე ერთი ჯოხები იგივეა ხო, რაც გვქონდა იქით ხარ ეს, ხო? კი, იგივე სეტაპია ზუსტად, რაც გვაქვს და კიდე კარგი ამბავი მაქვს. ხო, აბა. კიდევ ერთ-ერთ ადგილას ერთ-ერთ ტბაზე გავარკვიე და წესით კიდე თუ მოგლაპარაკებთ ახლა ჩვენ და შევთანხმდებით. კიდევ ერთი დღე ოღონდ სხვა ადგილას, სხვა თევზზე ვცდით. ხო და ეხლა დღევანდელ დღეც ეგეთი მინდა რა, რომ რაღაცა. კი, წესთა რიგით, რა ვიცი, იმ ქალმა ამოიყვანა უკვე ის მაგარი. ის ქალი მერვეს გუშლის გეუბნები. ბაბუშკა, აი არ ვიცი, ეს რო იჭერს ისე, მე არ მინდა ხე ჯერ. მე მგონი წავიდა ის ქალი. კაცები არ იჭერენ ესეთ, თან ქალი არის, ნუ ბებია არის რა რეალურად. ანუ ასაკიდან გამომდინარე ძალიან მაგარი ბებო არის რა. მაგარი ქალბატონია, რა ვიცი, ულოცავ აი. ჩაგდება აქ მოვედით. ბრიტანელია? ბრიტანელი ბრიტანელი არის. რა ვიცი, თან სერიოზული ტექნიკა აქ ამოიყვანა, ისე აი აქედან უყურებდი, ანუ გაოცებული ვიყავი, აი შეცდომას არ უშვებს, ეს საკმაოდ ისე აი რა ვიცი, როგორ ამოყავს. პროფია რა. პროფია, იმენა პროფესიონალია ეს ქალი, არ ვიცი. და მეორე მას დაარტყა და მე რაღაცა მოვიდათ, ანუ არ გამოვიდათ. ეთქო ან მოძვრა ან გაზვრა. ისევ იქ თევზაობს ხო ჩვენ სადაც იგივე ადგილას, ის აქვს არჩეული 15 ჯერ არის აქ ნამყოფი, ესეც გავარკვიეთ. ანუ ამ ტბის ის არის რა გურუ. დედოფალი არის. ბებოფალი. შენი ჯუნიორი რა ხასიათია? ჯუნიორი ა გააგზავნე გუშინ სასტავში ჩატებში უკვე ისა რა ქვია? რაო მერე სასტავმა რაო. გაგიშლი, გაგიშლი. ხო არა? ალბათ. აი ჩვენ ძმაკაცს დასცინოდნენ, შენზე დიდი არის. შენზე დიდი არის ხო? 62 კილო, ეხლა უმეტესობა ადამიან. კი, კაცო, ჩემ ხელებზე უმეტესობაზე დიდია 62. მაგარია. წარმატებები დღეს თქვენ, ჩვენ გუნდს მთლიანად მეგობრებო, აბა რა. დღესაც დიდი ზომის თევზი უნდა დავიჭიროთ. კი. ბომბა ადგილია. ბომ ვაიმე მე მივარტყი მე. ჩვენმა მეზობელმა დაიჭირა გვერდზეთ. აგერ აი ჯიგარმა. ასეთი გვინდა. ჩვენი უფრო დიდი იყო, კი. კი. მე დამოწიოს ერთი. ამოვადრო, ამოვადრო. How many pounds? ეს მაგარი ბავშვია ეს, მინდა ჩისტა ბრიტანელია რა. ქერა თეთრი, წვრილი. ა ხელში არა ყავს? ა ვერც აწევს. აა. ეს ვერ აწევს. ეს რას აწევს ხო პატარა ბავშვი? აი და საცდომები ერთად. ალბათ რა. არ უნდა ხო ჩვენს არ უნდა. ტიპმა მოიყვანეს ეს ეს. არ უნდა ჩვენს. ნახე ფარფლი რა მხელა. აუ რა ლამაზი ხარ რა. Wow. ეს რა მხელა იქნება, ნიკუშ? ეს იქნებით 30-ზე მეტი არა? კი, 30-ზე მეტი, იმიტომ რომ ამას მძიმე თავი აქვს და ანუ ხო. ბევრი ხრტილი აქვს და მაგის გამო წონას არის. ხო. თვითონ მძიმე ტიპები არიან მასუხი რა. ხო. სრულძვალიანი კობრი არის. ხო. აუ ისე გაგემრიელი იქნება, ა? ეს? არა? არა. არა მგონია. რაღაცა მგონია რომ აი ძალიან მაგარი გემრიელი იქნება. მე არ მიყვარს ხო, მე მევასებ. ყველანაირ თევზი მევასება. არა, ნუ დავასებით ხო, მაგრამ ნუ ახლა როცა არის იმდენი სხვა ნაირსახეობა თევზის, რომელიც ბევრად გემრიელია. კი. თან ეს სათევზაოდ არის კარგი. კი. აბა. 48, 48. 48 თუ რა თქვა? ვერ გავიგე. 98 იყო ისე. კილოგრამი, შენი რა დაგვიყვება. ეს ფაუნდებით ზომავს, ხო? ფაუნდი კი არა და იმით რა ქვია, ფიტები. მაგედან გამოიანგარიშებს რა. აა. 48 and 51 in 1,500. Yeah. What do I do? და ჩვენი იყო ამაზე საგრძნობლად. კი. მინიმუმ ერთ ნახევარჯერ დიდი. მე გადაყავს იმას ერთხელ. Yeah. 114, here we go. Yeah. ეს ჩვენი ჯიგარი შერპი გაიძო გაგვიშითა. აი მეგობრებო როგორია? ნიკუშ, მოდი ახლა ეს ავუხსნათ როგორი ამბავია. Yeah, we do, yeah. ავხსნი ძალიან მარტივად. მოკლედ ეს არის ეგრეთ წოდებული პელეტი. საკვები, რომელიც რეალურად ამის გამო მოდის ჩვენი სიამური კობრი. და უკეთია პატარა ბოილი, რომელიც ნელ-ნელა იძირება. ანუ ძირვადობა არა აქვს სწრაფი. სპეციალურად გვაქვს ასე გათვლილი. იმიტომ რომ როცა ყრია ბევრი საკვები ფსკერზე, ესე მოდის ეს სიამური კობრი და კუდით ან თავის მოძრაობით ამ ყველაფერს ესე წევს და დიდ ღრუბელს. ხო, ანუ ურტყავს რა, როგორც წეღან რო გადავდით, როგორ ბირჟაზე რო ჩაივლი მანქანით ჩქარა და მტვერს რო დააყენებ, ანუ ეს მტვერი, ანუ მტვერი რა სინამდვილეში აი ამეებს აყრის, საკვებს აყრის ფსკერიდან და ეს დიდი მას ქმნის ღრუბელს დააყენებს და მერე ეს რადგან დიდი პირი აქვს ესე და შეიწოვს რა, შეიწოვს და ის რუტავს ამ საკვებს. რეალურად რო ვთქვათ, კონკრეტულად ეს ბოილზე არ მოდის, ანუ ბოილი ამ შემთხვევაში არის უბრალოდ დეკორაციის ფუნქციას ასრულებს და ასრულებს ზუსტად აი ამ ნელძირვადობის ფუნქციას რა, რომ ინარჩუნებს თავის პოზიციას ფსკერიდან რამოდენიმე სანტიმეტრზე, ანუ ვთქვათ 15-20 სანტიმეტრით იწევა ზემოთ და შესაბამისად ეს აძლევს საშუალებას კავს, რომ კარგად შეაღწიოს პირის ღრუში და გამოიძოს ჩვენი კობრის პირის ღრუში. შესაბამისად ეს არის, ანუ მთავარი საკვები არის რეალურად ეს ამ შემთხვევაში და არა პირიქით. ჩვენ ვთევზაობთ კლასიკურ კობრზე ვთევზაობთ, ანუ ეს საკვებია იმისათვის რომ მოვიტყუოთ და მერე ბოილის პრეზენტაცია ხდება, ხო, ლამაზი პრეზენტაცია ხდება, ხო, ბოილის და შესაბამისად რაც უფრო დიდი ბოილია, უფრო დიდი თევზი უნდა დავიჭიროთ. ამ შემთხვევაში ბოილის ზომას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ბოილის გამო არ მოდის. არის აქ რამოდენიმე სხვა თევზი, რომელიც ბოილისთვის არის და შესაბამისად მაგასაც გავაკეთებთ. გუშინ მქონდა ეგ ტაქტიკაც, ანუ ჯულიან კარპი არის კიდე ეგეთი სახეობა, რომელიც ამოყვანა გვსურდა, მაგრამ ნუ არ დაჯდა. დაჯდა ის რა დღეს დაჯდება, მაგრამ გუშინ ისეთი დაჯდა, რომ რა ვიცი, ეგ გველოდება ის. გველოდება. ხო, ჩავუშვათ. ჩავიშვათ თორე. Ready to go. ისე როგორ აქვს დამოღამებული სასროლო დაბალზე ისროლოს. ხო. ცოტა კაცი მომსწრო ზომის ადამიანი. ხო, ვერ გამოდებს ხო უკან, ხო, ქვემოთ უჭირავს. ვიცი. მთელი დღე ამას აკეთებს და იმინა. კი, მაგრამ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ ვისვრით შორს ძალიან. აი რო არიან კარპფიშერები, რო 120 მეტრზე რო არის გასაგებია ახლა ეს სპორტულ თევზაობაში და აღმოსავლეთ ევროპაში ასეთი კულტურაა. ყველა ტბას თავისი სპეციფიკა აქვს. არ ნიშნავს, რომ კარგი ტბა ან კარგი ადგილი არის ის, სადაც 120 მეტრი უნდა ისროლო გინდა თუ არა. და ეს ტენდენცია მე მგონი არ არის სწორი მაგალითი, იმიტომ რომ ბუნებიდან გამომდინარე და ადგილიდან გამომდინარე უნდა ითევზაო. შეიძლება 5 მეტრშიც მოვიდეს დიდ თევზი და შეიძლება მართლაც 100-200 მეტრში. გააჩნია ადგილს და გააჩნია თევზის მიგრაციას. კი ბატონო. შესაბამისად, აქ ყველაფერი გვაქვს გათვლილი იმაზე, რომ ანუ არ არის აქ არავის არ ვეჯიბრებით იმაში, რომ შორს ჩავაგდებთ თუ არა. მთავარია ვიცოდეთ ზუსტი წყლის დონე და რამდენი მეტრია. სად მოძრაობს თევზი. რა მაგარი ადგილია უბრალოდ. საქართველოშიც უნდა იყოს ასეთი რა, ნახე რა, ჰოპა. მინა ზუსტად დასო, დააკვირდი, პროფია, ეგ მინა ათიანში არ ყავს. არა, ესენი სადაც ის, ხო? ესენი ბევრად მაგარი ტიპები არიან, ვიდრე ბრიტანელი. აი ამ თვალსაზრისით რომ. ბრიტანელი სხვა პონტში არის მაგარი. ხო, ეს ის არის კაი მენეჯერი და კარგი დამტრეინინგებელი ტიპი, ეს არის კარგი შემსრულებელი. კი, მართალია. აი, ჯიგარი აკეთებს ბოილებს ახლა. აა, ჯიგარო რას წარმოიდგენ ეხლა შენ თუ ვასუფხაკებთ ის YouTube channel-ზე იქნები, აა? კაი კაცი, ოქრო კაცი. მე თევზე კაცი, კაი კაცი. Very nice. ბოინები აქ რა. Like in weight, pounds? Tricks. 20? 17. Really? Can I show you a picture? What do you think about this fish? ძმა ის სუნი აქვს ამას რა. Was it like this? This one? Really? Better than this because when we look. რა ნიკუშ? ეს სუქანი თევზი იყო რაც მოკლე იყო, მაგრამ სუქანი იყო. ესო ხო? ხო. რომელი? აი ეხა რო დაიჭირეს. This is not fat? I don't know. You need to Yeah, we see need the to see. top, innit? Okay. აქ არის ახლოს. კი, აქ ვიყავს უკვე. არა, მიდის, მიდის. ო, აი, აი. კი, წაქაჩა, წაქაჩა. აბა რა, ეხლა მაგას იზამს. ეხლა გაგათრევიებს, მომიზადე. აბა, ეგრე. უკვე რო ხვდება რო გაება. ბიჭო, სად? ნახე, ნახე, ნახე რა მაგარია რა. ის. მოდი აქ. ვა! ო, კაი იყო. ჯუნა როგორია? არ ვჩქარო, აი ეგ ეგ კეთებს რომ მეუბნები უფრო ვიჩქარო. ხო ვიცი. ჩვენ ჩუმად ვართ, შენ მიდი, როგორც გინდა ისე. არ ვიცი. ო, რა დამღლელია. მოდი აქ. აბა, როგორ იტანს? აქ არის, აქ არის. კი. როგორც კი ხვდება რომ ეგრევე დაჭერილია, ეგრევე იქ ქაჩავს. აუ რა კაია. ზემოთ არის ზემოთ. აი მე რა ოჰ, კარგია, კარგია, კარგია. ეს რო იცოდე ნიკუშ არა ნაკლებია ვაფშე რაც დაიჭირე. მეტად არ არის. აი აი ზონა არის მე ზონა. ის და მერე კუთხე ხელი არ უნდა მაგას. ნახე, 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 ნახე. ესე თუ წავიდა რა, რატომ? всё, უკვე შეაყოფია თავისი, всё, всё, უკვე აქ არის. რა რა სილამაზე ხარ და რა მხელა ხარ. მეგობრებო, აბა, ქართველო მეთევზეებო, შეხედეთ. რა მხელა კარპი დაიჭირა. აი ლოქო მგონია, გეგონი, იმხელა პირი აქვს, რომ ლოქო მგონია რა. ესეც მეორე დღე, ძმაო, ჩაგვეთვალა. ფანტასტიკური თევზია. ყურა. ფარფლები რა მხელა აქვს, აუ რა ლამაზი ხარ. I also want to. But I want to take one picture, so could you help us with the pictures? Yeah, so just like ჰა, ჯუნი. Just tap and then როგორი განცდაა, ძმაო? Like 10, 20 maybe. Yeah, okay. აუ რა მხელაა და რა ლამაზია და რა კარგია. Put your hand round. Drop him down, drop him down. Just get ready to get the not lift stay away. Okay, 1, 2, 3. გილოცავთ, გილოცავ, აუ, ამხელა და რა მაკარია. Yeah, you got some, man. Very nice. კი, აბა რა, ბომბა, ძმაო, ბომბა. ეს არის სუპერი რა. One more and let's go. Hang on, hang on, not lift, not lift. Stay together. Yeah. ერთი, ორი, სამი. ნიკვი და მოწყო. აი გავუშვებ, გავუშვებ. მოიფერებ, დაელაპარაკე მაგ. We need spray first. Oh yeah, spray. Oh, we spray. Behind. მაგარია ძმაო, მაგარი. ეხლა ეს არის დეზინფექცია, ასე ვთქვათ, მაგისთვის, ხო? პირში უნდა შეასხას ეს სითხე, მეგობრებო. უნდა დაუმუშავოს ის ჭრილობა, რომელიც მაგალითად. აუ, პირი მინდა გადაუღო, ნიკო, შეიძლება რომ მოატრიალო პროსტა აქეთ რომ What do you think how much? ცოტა რომ პირი გადაუღო რა. 110. ცოტა პატარაა ეს. ხო. კაჩი, კაჩი, გადაუღო. ხო, გადავიღო, კაი, ნუ გააჩნდა. ამოუყვანე, გადავიღეთ ეს წესს, აი ახლოს ამოიყვანე და გავუშვებ. ან გაშვების მომენტი გადაუღე. ხო, როგორც გინდა, თუ გინდა უკვე გავუშვებ რა, როგორც გინდა. გავუშვებ, ეს მერე შენია. ვახ, ჩემი და ქვევით რა არის. ძალიან პუტუნაა. აუ, ნახე, ნახე, ნახე რა. წავიდე, წავიდე, წავიდე. ჯე, მაგარია, მაგარია ტო. ძალიან მაგარია. So like 50 kilos? Yeah, minimum. Yeah. 55. ოჰ, წყლის ქვეშ. შენ იღებ ნიკო? კი, და ჩაგიდებ. კი. შენი ტელეფონით გადავიღებ ამას. ო ძმა. არა. ჩემი ტელეფონით გადავიღებ. ზემოთ არის, ზემოთ აიღე ჩემი. არა, წინა ჩასწრული. ჩავსვენ, ჩავსვენ. ვახ, დაიწყო ბრძოლა. კარგად. Yeah. კი. შენ სურათები გადაგვიღე კარგი. რაც არ უნდა ტელეფონით მერე ვიდეოსაც გადავიღებ წყლის ქვეშ წყლიდან როგორ ამოდის თევზი. ეზა. აა, რა მაგარი ის არის იცი? აჰა. ჩემი მეორე ტელეფონი ჩადე მაგაში თუ გინდა. ვახ, ვახ, ვახ. უბრალოდ ჩრდილში დგახარ და რა კაი ყოფილა. ძალიან ძალიან ჯერ არ ჩანს სამწუხაროდ, საკმაოდ შორს არის. ჯერ შორის. Not real over time. Keep pumping to reel him up. უფ, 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 უფ. ვა, რა კადრი მაქვს. ან შენი მეორე ტელეფონით სად არის ეს და ვიდეო? კი, მიდი გადაიღე შენ. ეხლა მთავარი არის მეგობრებო, რომ მარჯვნივ აპირებს თევზი გასვლას და ხის უკან რო არ აღმოჩნდეს, მაგრამ ჯერ შორია, მაგრამ იქ კიდევ მეორე ადგილია, სადაც შეიძლება წავიდეს და გაწყვიტოს. აი იქედან ზუმს გავაკეთებ. მივდივარ მე და აი აქ არის. მასამ მოიხსნა. აი აქ შეუძლია დაიმალოს და გაწყვიტოს. შორია ჯერ. კი, შორია და მე მგონი კარგი კარგი პუტკუ დაჯდა ჩემის აზრით. აი ტელეფონი სად არის? ზემოდან იტენება ეს. აა, იტენება. ამოატრე. კი. მე მგონი ბექი მეტაა. და ჯუნი ამოატრიალე და ისე გადაიღე. ვიცი, ეგ ბალე. ანუ ამას რო დავაჭერ გადაიღებს თვითონ? ასე, მაგრამ არ მაჩვენებს, მაგრამ თვითონ იღებს ხო ვთქვათ? არ დაჭერ всё. ეგ გადაღება. კარგი. ესე დაპაუზება ვიდეოსი, ამას არ დაჭერს. არა, ვიცი, არ დაჭერ. უფ, რას მუშაობს ვასო? ყოჩა. რა გაიგე? აქე წამოვიდა. მოყვება ნელ-ნელა, ხო? მას აქეთ გამოწვევ სადა გვჭირდება. რა გაიკრავს ცოტა. კონტრაჟურში ვიქნები ხა აქედან ნიკო. კი, მაგრამ აი ვცდილობ მაქსიმალურად, რომ მე მგონი კარგი კადრები მაქვს. აგერ არის აი. აა ხო, აქ არის, იცი? რა გაიკრავს. გაიკრავს ეს. არ მოვა ესე. ბიჭო, შეგენაცვალე. ეს რა სასაოსნებებს აკეთებს, არა? კი. აა ის გადაედი. კაი, არა უშავს შენ იმუშავებ ასე, მაგას მოვაგვარებთ ჩვენ. ჩართე ჯუნი არ იღებს? არა, მამა თავისით იღებს და მე პროსტა ფოტოებს გადაგიღებ შენ. მე მაგ გამოგიგზავნებ ვიდეო. თუ გინდა ეს კადრი ამ კადრიდანაც გადაუღე, არა. What? ოხ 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 ოხ. აა ეს ეხა კარიჩქარო ნიკა, კარიჩქარო. აა ეს არ შემოწიო? დაანებე თავი, დაანებე. მე მგონი ქვემოთ უნდა გამოვატარო, არა, ზემოთ არა, არა, რას აკეთებ, რას აკეთებ, რას აკეთებ? ეს მომაქვს. ნიკა, მე მგონი უნდა გამოიღო იქ მთლიანად. ხო და მომაქვს, მამა, არა. კაი, კაი, ნუ ჩხუბობ რა. You want to go top now? Yeah. შენ გაიხარე, ნაყოფია რომ აი ეს სიამოვნება. იმაღები. ამას ხო ვერ აღწერ რა ესე. რა მინდა რა ამას რა. Yeah. მოდი, მოდი ჩემკაცო. What bait should we use? მოდი, მოდი, მოდი. On that? Yeah. You wanna go, you have to roll that one in. Oh, my dad's looking at both of them. Yeah, oh, on one board. უ რას ეჭიდავება ბიჭო? The big fish. I see you. ახ რა კაი ხარ ბიჭო. კარგად გიჭირავს ხე და არ უშავს. კაი ხარ, ხო. აიมันไปก็ได้กับเข็มเข็มเปียก მოდი, მოდი რა მამა, ให้มันไปบ่อเล็กให้มันไปบ่อเล็ก მოდი, მოდი, მოდი. หมุนเบ็ดมันขึ้นก็ได้ ესე ამოღებული. ზურგი გამოუშვა. გამოუშვა. เข็มเปียกไม่ขาด აი ჯიუტი თევზი შეგვხვდა. არა, ჯერ ბევრი დროს არ არის გასული ვასო. ხო, არა, ხო უნდა ამოიყვანოს. და მე მგონი ცოტა დაიღალა ჯიგარი. არ იმას ქიქნას, არ შეგიყვანოს ცდარ. ეს რო გაძვრეს კიდე. აბა, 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 არავითარ შემთხვევაში არ ზიანს გაძვრეს. არა, არ დანებდი ეს. მე მაგარი ფოტოები. არა, არა, ეს we will reel him in. Bring it up. Ooh. უ რა სილამაზეა. ბიჭო, რა სიბრძის. ო. მაგრამ დიდი არ არის როგორც არის, რატო? ანუ ისეთი არ არის მოგონ შენ რო დაიჭირე. იცი რა, ვნახოთ. ძალიან ქვემოთ მაინც არის მოსკე ხო, კაჩახ. იმასთან არ არის. ბიჭო, რა ძალა აქვს, კი. ნახე რა კი. თან ეს საკმაოდ სქელი და ხისტი ჯოხი არის და ამ ჯოხის ფონზე ესეთი გენაცვალე, რას მეჭიდაობი ბიჭო? გამდის სოფელი ხო? კი. კი, აქ ჩემო. აი იმხელა თევზი, აგერ ორი ჯიგარი გველოდება ერთის მაგივრად. მე მგონი კარგი იქნება, ძალიან საინტერესო. ოჩახ, აი კიდე სწორი ტექნიკა, როგორ უნდა გამოდევნოთ თევზი. აი ძალიან ეჭიდავება თევზი. He's getting him in. ჯიუტია, ჯიუტი. კაი, the guys I'm filming for YouTube. Okay. როგორ შეაცურე ჯიგარო? ნახე. იე! ჩამოტე. შე ეგ არის რა. კაიფია სა. აუ ეს რა არის ნიკოში პროსტა. ვიცი ფრთხილად რაღაცა არის. ხო რაღაცა ქვა არის. ბიჭო, რა ლამაზი ხარ. Don't touch the net, please. აა, ოკეი. You grab the fish. Take out the net. ნიკოში. ოპა. You are lifting. მაგარია. Yeah. Very nice. And one more time, can I make underwater video? არ გამიქცეს ეხა ეს? I'm gonna send it to you too. Drop him down. Down. აუ მაგარია ძმა. მე რა მხელა. ჩემი ძმა კაცი. You can Yeah. spray on him. Oh yeah, spray, spray. სპრეი? მოდი აბა. სპრეი დავასხათ. ტუჩი სადაც ქონდა და ვსიო. გავუშვათ? გავუშ. და მოდი წყლის ქვეშ გადავიღებ, ნე? დავაი. ხო, წყლის ქვეშ ის გადაიღე. Yeah. Okay. დავაი, დავაი, ჩაუყვინთე ნიკუშ. всё, ჩაყვინთე. აქეთ გავუშვი. ხო, რა კარგად გაცლუ. ჟუჟუნა წვიმაც მოგვივიდა. აუ რა კაი წვიმაა. ო ეს ო აუ რა საკაიფო წვიმს. კაცი არ ჩანს, მაგრამ ღრუბლის მიხედვით მიხვდებით, რომ მაგრა წვიმს რა კარგია. აუ მთებზე რა ლამაზია რა. აი ესე ერთი. კარგად ყველა. იქით ნაპირი გადავიღოთ. აა, თევზაობენ ჯიგრები. თევზაობენ ჩვენი საძმა კაცო. მოკლედ, ვერ რა მოხდა? ამინდი შეიცვალა. პატარა შტორმია. წვიმა, ქარი, ეხლა ცოტა ჩაცხრა წვიმა. ხა ძალიან კარგია და გადავწყვიტეთ, ვთქვათ, ნადირ თევზზე თევზაობა რა. ჩემი იდეა ეს რა არის შენი იდეა? ეს არის, ხო, ამას ეძახიან ლანჩიონ მითი, ეს არის კონსერვის პაშტეტი, ანუ ხორცის. ხო. ჩვენ შემთხვევაში ღორის ხორცის არის გამოყენებული. პატარა, ესეთი ტრუბკა გავუკეთეთ შიგნით, საწრუპი და საწრუპში გადის ეს მონტაჟი რა. და პატარა ტოტით მოვაბი ყველაფერი ნატურალურად რა. აჰა, და იმედი გვაქვს ამაზე რაც დავიჭერთ. ამაზე დავიჭერთ სხვა რამე ისეთი. ხო, შეიძლება ლოქოც მოვიდეს რა. ძალიან დიდს არ ველოდებით, მაგრამ ყველაფერი შეიძლება იყოს. ოკეი. მაგრამ ნუ აბა მონტაჟი ყველაფერი უნდა ვცადოთ, იმიტომ რომ ყველანაირი მონტაჟი დაიკავენ ეგ შაბა. მონტაჟი ძალიან მარტივი არის, ანუ გრუზილა ზემოთ ფიქსირებული და მერე მოყვება პატარა ლიდი და ოკეი. ვნახოთ, უստაბილოდ, მაგრამ წაინტერესებთ. წარმატებები. მადლობა. Okay. So you tell me and I put there or not? You want me to put like you told me before, right? ნუ კარგი წვიმაა, კარგი გემრიელი წვიმაა. This one? No, this one. Ah, okay. You give me. აი ეს არის, ხო? აი ეს არის. აქ ამოგებული, ესე თბილისში იყიდება. ხო, ეგ არის უნივერსალური რა. აი ამას ვაჩვენებ. აი ეს პატარა საწვრუპელა რა, რაც გითხარით. აი ჩვეულებრივ აი წვრილი საწვრუპელით ხდება გაჭრა და აი ამას შუაში ვდებთ, რომ ეს არ დაიშალოს, ლესკამ არ გაჭრას. და მერე მახათით ჩვეულებრივად შევდივართ საწვრუპელში და გამოგვაქვს მეორე მხარეს. სტოპერს უყენებთ. უკან სტოპერი რო არ გაძვრის, ოკეი. ნირა. ბიჭო, კინაღამ გადახდი. მე მეგონა რომ რაღაცას ზღადაობდი, თო. არა, რა ზღადაობ. Monster. Monster, yeah. ეჩა ბადალა იქნება ვიღაჩა გაუჩვა. პატარა არის აქ პირობებში თუ არა? აბა იქ ნახე ძმაო. საქართველოში რო დაიჭერა, ასეც მთელი საქართველო ირევა და აქ უკვე გავბლატავდით, გაიგე პატარებია ძმაო. ტილაპია არის სხვათა შორის. ტილაპია, ტილაპია. ნუ ძალიან გავს. ტილაპია, ტილაპია, კი ტუჩები. ფოტო მაინც გადაღებთ, ამოვიყვანოთ ეხა ეგ. ხო, მოგცემ ფოტოს. მაგას დავიჭერთ ეხა. კაი, დიდი ტილაპია არის. არა, კაი, ახლა საჭმელად ძალიან მაგარია. You want picture or not? Yeah. Can I? It's not poisonous, nothing? No. Just Can we eat them? Spiky from there. See, you have to hold like this. Yeah. ვაიმე რა, ვამო. You want me to come or what? Yeah. ეს დაიჭერე, ამოიყვანე. ზევიდან არ მოგ თხილად ნიკა მანდის არ. Okay, then you can go down. Yeah. So can I hold her in the mouth or not? Yeah. Just put your thumb in the mouth. Like I showed you earlier. Oh, but it has teeth, right? Yeah, but not sharp. Okay. It's not like paku, you're going to bit your finger off. Yeah, that's true. იგივეა ხო, ოღონდ პატარა, ხო? თუ არ გინდა არ დაიჭიროთ. You okay? Yeah. Because you said it's spiky, so this one. Maybe I bring it for you. No, it's okay. So I put my thumb in, right? Yeah. And you put your hand underneath. პირით დავითრიე პირი? შიო. Underneath him like that. მოდი ბრატ, მოტრია. მე ნერა Slow down. And then he jump. Yeah. No worries. ნა, ძმაო, პატარა კუკუშ რა გიჯერი. Quite big for tilapia. It's good for tilapia, yeah, I know. ტილაპიასთვის კაი ზომაა. ეს რაღაცა ქოჩორი მოვაშოროთ რა ბრატ. მაგარია რო. მაგა მოიხედე. მაგარია. Can I release it right away? Yeah, let him go. Thank you.